მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ ვახო და დღეს ვიყავთ Brawl Stars მეგობრებო, როგორც ხედავთ, ახალი ბრავლერი შემოვიდა თამაშში, რომელსაც ქვია, რა ქვია? ბუზ ლაი, არ ვიცი, რაღაც უცხო სახელი ქვია და ძალიან მაგარი ბრავლერია, ვატყობ, ეხა ავიღე Brawl Stars ერთი თვეები არ ვითამაშე, ბოლო ვიდეო რაც დავდე Brawl Stars-ის, მაგამდე არ მითამაშია. ანუ მხოლოდ ერთხელ ვითამაშე მაგ ვიდეოში და მაგის მერე აღარ მითამაშია. აქ რაღაც დამიწერეთ კიდევ რჩევები ამ განახლების შესახებ. აქ სხვადასხვა შეგიძლია ხმალით წახვიდე, რაღაცა ესროლო ჩვეულებრივი და სამნაირი სროლა აქ, ანუ სამნაირად შეგიძლია ესროლო ყველაფერი და რა ვიცი, მოდი შევუდგეთ თამაშს. მოიცა, რაღაცებს გავხსნი, მოდი აქ უცებ აქ რერი. ხო, მეგობრებო და ლეგენდარი სტარდროპი გვაქვს კიდევ გასახსნელი. და იმედია კარგ რაღაცას დაგვიგდებს და კიდევ მოგვცემს საშუალებას, რომ სხვა ვიდეო გადავიღოთ და რაღაცა სკინას ან რაღაცას დაგვიგდებს და 1 2 და 3. და ლაქეთ გამოვიწერთ ახ და hyper charge სამწუხაროდ არ მინდოდა. თქვენ დაალაგეთ, გამოიწერეთ არხი და აქ მეორე სტარდროპი, რომელიც კიდე hyper charge-ს დაგვიგდებს. წავედით და ოპა, რაც მინდოდა, აბა რა. მაგრამ power level-ზე, power, აი იმაზე 11-ზე უნდა გვქონდეს აყვანილი, აქ პინი დაგვიგდო ორი ცალი. თქვენ დაალაქეთ, გამოიწერეთ არხი და აქ საახალწლო ყუთი მეგობრებო. ცოტა აქ ასე უნდა გავუფსოთ. ოპა, სუპერ რეირი, ეპიკი? მითიკი. მითიკი, კი ხვეწები რამე კაი. ოპა! ხო არ მიყადავები ბიჭო, რა მაგარი სკინი დაგვიგდა. აი ეს ახალია? არ ვიცი, დამიწერეთ კომენტარებში ახალია თუ არა. სუპერ რეირი, ეპიკი, ძალიან კარგად მივდივართ. მითიკი. აბა რა, გამოიწერეთ, დაალაიქეთ ვიდეო და კიდე. ოპა, ხო არ მეღადავები. აბა კიდე. რეირი, მაგრამ მეტი აღარ გვინდა. კაი, მე მეორე აკაუნტიც მაქვს მეგობრებო, მაგრამ ეხა რო არ გაიწელოს პირდაპირ ვიდეო, მოდით გადავიდეთ პირდაპირ თამაშზე. Solo Showdown-ს ვითამაშებთ მეგობრებო, თქვენ დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, ავიდეთ 700 გამომწერზე, რა ვეღარ ავედით და ხო, ბევრმა მეგობრებო დამიწერა, რომ ანუ მე კომიუნიტში შემაკითხვა ეს რა ანუ გავაგრძელო თუ არა პოლიციის ვიდეოებიო, სერიალები, ანუ პოლიციელის ცხოვრება. ხო და თქვენ ეს უმრავლესობამ დამიწერა კი გადაიღეო, მაგრამ ასე ვერ გადავიღებ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ არხი რა, თორე ეგრე ვერა. 700 გამომწერზე გავაგრძელებ პოლიციელის ცხოვრებას და კიდევ ახალი კონტენტი, რომელსაც არ გეტყვით, სიურპრიზი დარჩება. ახალი კონტენტი შემოვა არხზე და ინტერნეტი ძალიან მიჭედავს, მაგრამ არა უშავს, მთავარია აქ სამნაირი სროლა აქვს, სამივეს გავტესტავ, ალბათ სამნაირია აქ. ოპა, აქ რა, აუ რა ეს ყოფილა? ეს მოვკლა ჩქარა. მოვკალი? და სუპერი აინტერესებდა, მაგრამ პირველ ადგილას გავედით ბოტებში, პლუს 10000 და ამ თასებით შემიძლია მეგობრებო. ეს ისე ეს სხვა რაღაცაა ეხა. რანკედია, რომელსაც ვაფშე არ ვთამაშობ. არ მიყვარს. და ეს. კენჯით ვერ ავიღე მეგობრებო, იმიტომ რომ აღარ ვთამაშობ რა Brawl Stars და მარტო ვიდეოები და რაღაცა განახლებები რო იქნება, მაშინ თუ ვითამაშებ. კარგი მეგობრებო, ეხა სხვა სროლა და რაღაცეები, არ ვიცი, ვერ ვარკვევი მეგობრებო ამ ბრავლერში. მოდი ამათ ჩავრთავ ეხა და მაინტერესებს როგორ იზებს ყველაფერს. კაი, მოდი ამჯერად სოლო შოუდაუნი აღარ გვინდა. მოდი. და იყოს ბრაულ ბოლი. მეგობრებო, მაგრამ ბოლერი ცხოვრება, იმიტომ არ გამოვიდა, გამოვა რა, მარტო პარასკევობით შემიძლია ტელეფონი, მაგრამ თუ გამოვყოფ დროს ნახევარ საათი, ოთხჯერ დაიდება ვიდეო. ოპა, აქ ხმალი შემილია, როგორაც მინდა ისე ვისვრი, ანუ სამნაირად შემილია სროლა და სამნაირად შემილია ყველაფერი, ანუ მაგარია და გაიტანეს გოლი. ასევე სუპერი მაინტერესებს. ოპა, რა მაგარი სუპერი აქვს? ოპა, ხო არ მიღადავები. ამას აქვს ნაღდი მაგარი სუპერი. აბა რა, ერთი გოლი მე გავიტანე. აბა ეს 100-მდე რო შევისება, ყუთი მექნება მეგობრებო, ძალიან მაგარია. კაი, ეხა სხვა სროლა დავაყენოთ, მოდი. ანუ სხვა სუპერი და სხვა რაღაცები რო ექნება, ვაფშე აი ესე. დავაყენოთ ასე და ყველა სუპერი და ყველა რაღაცები უნდა ვნახო. ხო, კიდევ შეგახსენებთ, 700 გამოწერზე დაიდება ეს პოლიციელის ცხოვრება გაგრძელდება და ახალი კონტენტი, რომელსაც არ გეტყვით. და თქვენ პროსტო უნდა გამოიწეროთ არხი. 700 გამოწერზე ავიდეთ. ამა. ესეც ძალიან კარგი სროლაა, რაღაცეებს ვესვრით ჩვენს ბრავლერებს და ასე მარტივად ბოტებში გავიტანეთ გოლი. ასევე მაინტერესებს ეს სუპერი როგორია და ასე მარტივად კიდევ გავიტანეთ ერთი გოლი, რომელიც შელის უნდა გაეტანა. ხო, რას ვიტყვით ახლა ამ ბრავლერს, ძალიან მაგარი ბრავლერია. რავი, რა უნდა ვთქვა სხვა ამ ბრავლერზე არ ვიცი. ერთი ხელი კიდე უნდა ვითამაშოთ და ქენჯისაც ძალიან მალე ავიღებთ, მაგრამ ვიდეოს აღარ გადავიღებ ქენჯისთვის. მეგობრებო, ეხა სხვა game mode-ზე ვნახავ რა. მოდი ვითამაშებ ნოკაუტს ერთი ხელი და დაგემშვიდობებით. ბოლო ხელი მეგობრებო და ბოლო ხელი უნდა მოვიღოთ. ოპა, ჩემნაირი ბრავლერი ყავს ვიღაცას. ძალიან კარგია, ყველაზე დიდი მაინც. ხო, რა უნდა ვთქვა ეხა ამ ბრავლერზე? კიდევ არის, ეხა შევამჩნიე ძალიან დიდია რა. ხო და ერთი ხელი უცებ მოვიგეთ მეგობრებო. არა, არა, მართლა მაგარი ბრავლერია. ოპა, გავანადგურე. კარგი, ძალიან მაგარი ბრავლერია, მინდა გითხრათ და ერთხელს კიდე მოვასწრებ. ესე გავხსნათ. და ხო, 700 გამომწერზე ვეღარ ავედით და ვეღარ ჩავრჩით ამ 664 გამომწერზე და ხან მაგდება, ხან იმატებს და გამოიწერეთ მეგობრებო, გამოიწერეთ. არაფერი არა. თქვენგან არაფერი არ მიდის, პროსტა subscribe ღილაკს დააჭერ და ვსო და ინტერნეტი მიჭედავს. წავედით ახლა, აუ ეს ინტერნეტი რა, რატომ მიჭედავს? არასოდეს არ მიჭედავდა. სად ამ Brawl Stars-ში მიჭედავს ძალიან. რატო იმის ოპა! ავტოემს რატო ვხმარობ არ ვიცი არა და არ მიყვარს ეს ავტოემი და მისია შეგვისრულდა ყველაფერი და მგონი ვიდეოს დასრულების დროა, მაგრამ ერთ წამს გავხსნი რაღაცებს. მოლა უცებ დაგემშვიდობებით. იქნება კაი რაღაცა დავაგდო. ოპა, ეპიკი მითიკი! აბა რა! აბა რა, რა ქვია, ჰანკი. ჰანკ დავაგდე, ჰანკი დავაგდე მეგობრებო. ბოლოს ისე დავასრულე მაინც ვიდეო, რომ დავაგდე რაღაც ბრავლერი და ძალიან მაგარია. აი ეს დავაგდე. ეხა. კარგი, თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და შეხვდებით შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის.